what do you want? Сам замтария, сам сезония, მე აქ უნდა ვიყო, რომ დავითარო ჩემი თავი ფოტოზეა. მე ვარ ივა ციკლაური, პროფესიონალური მოსწავლე, ფრირაიდერი. დაკავებულა ფრირაიდით, ანუ გაუკვავ დრასაში, დრასაზე თოვში სრიალი, კდეები. Ნახტომები, სვავი და ძირითადად მიწევს საფრთხეს. ესეთ პერიოდია რომ ნამდვილი მოყვარულები დადიან ახლა. ვისაც ცივა და ეზარება უკვე სიარული თბილისში დათვა და თბებიან იქნო. რაც დაგჭირდება არის უეჭველი ნიჩაბი, პიპერი, პიპსი, რომელიც არის გადამცემი. იმ შემთხვევაში თუ სვავში მოყვებით ერთხელ რო გამოსდიდები და გიქრეს ნარკოტიკებით არის ეჩვევი და სუბინდა და სიმოთხოვნილება გაქვს. სიამოვნებს შიში, ის რომ ეშინია არის ჩემთვის ყველაზე მაგარი. წელს შემეშინდა ძალიან მაგრად, როცა ტრავმა მივიღე, წელს ტრავმა მქონდა წელზე. ზვავი მომიტყდა და მე კლდეებზე დავგორდი და ქვაზე თავი დავარტყი და არც მახსოვს ისე შემეშინდა რომ მე გამოფხიზდი ძალიან გვიან. მოლოგიაში გამიშვა Red Bull-მა, ისე კავკასიაში ვარ Red Bull-ის ბრენდირებული სპორტსმენი. წავედი იმისთვის რომ მოხედრილიყავი საუკეთესო ათეულში. Ну, да, мимарцо да ესე დიდი მოვიგე და პირველი ქართული ქულები დაიწერა სოფიოს ფრირაიდის ფედერაციის ბურთზე. როცა მართლად გიხარებ ფისტურზე და იწყებ ამ მარშრუტს გზაში მართლა ხებში უნდა რაღაც. და მართლა ფიქრობ რომ შენ ხარ რავი მეფე და შენ ხარ ლომი. ქაური სპორტი არ არის ნამდვილად რა. ან საერთოდ არის რეალი არის ის რაკნას დღეს დადგა. დღეს კი არა წელს. ველ ჩემი მეგობარი გოგოა კი. და ზრდი. ფრირაიდერ. იო. აჰ. ქართოძე ვარ ის. მე ვარ ლუკა ელოშვილი, ვარ 21 წლის. ჯერჯერობით შეხმოვიდა ველოსპორტი დაკავებული და ჯერ ჩემი სამსახური ყველაფერი და არის სახეობა დაუნჰილი ეგრეთ წოდებული თინას ტაფი დაშვება. აბსოლუტურად. არის და ნახოთ როგორ ხოთზე ხარ უკრაინისტი. შეიძლება უფრომ სიამოვნებს თქვა რაღაც მომენტში აი ხომ გადახტე არ გადახტე გადარისკის ფაქტორი რომ წები და უკვე ჰაერში რო ხარ და აზრი რო ხარ არაფერს ვერ უკანდაბრუნდები და ვერც არაფერს ვიზავ და ოპა 1 და 57. Yes. ჩემს მშობლებსაც ძალიან არ მოსწონთ ეს ყველაფერი. ეს ჩემი არჩევანია და პაპის წემენ ამას. ყოველთვის მახსენებენ იმას, რომ უნივერსიტეტში უნდა წახვიდე, უნდა წახვიდე, როდის წახვალ. ეხა წესი წიგნები და ესე და მომქონდეს. ეს დაუბრუნდი. დიდი ხნის მერე. სამი თვე ალბათ არ მივლია ლექციებზე, ან გამოცდებს დავდივარ ხოლმე. და მაქვს ადამიანის რესურსების მენეჯმენტის სემინარი. აი, აქ არის ორი სამოსოვარი. სამოსოვარი ისე ლუდებია, დავაბრუნებს ჩვენს ლექციებს. ალბათ ხურიას, ალბათ. ეკდება ვაჭრობა.
კლადოვანი უნივერსიტეტში ისიც ხდება. აი აქ არის დიდი აუდიტორიები. რა. აი მაგას ძერა. ამარჯობათ. ხარ იცაც ყველაფერი წმინდა იქ სადაც ყველაზე კარგი ხალხი ცხოვრობს, ყველაზე სუფთა ადამიანები. ურბანული ცხოვრება რაღაც არ არის ჩემ მე რაღაც დისკომფორტს გამიწვი ყოველთვის.